ჟურნალისტები ყოველდღიურად უამრავ ინფორმაციას ვიღებთ, ვამუშავებთ და ვაწვდით მაყურებელსა თუ მკითხველს. Სწორედ ამიტომ ყველა ქვეყნის ხელისუფლება, ასევე არაკეთილსინდისიერი გავლენიანი ჯგუფები ცდილობენ მედიას საკუთარი გავლენის ქვეშ მოაქციონ. Გამოიყენონ დეზინფორმაციის გავრცელებისა და პროპაგანდისათვის. Როგორ მოვიქცეთ ჩვენ, პასუხისმგებლიანი ჟურნალისტები მაშინ, როდესაც ამ უზარმაზარ ინფორმაციულ ნაკადში სიმართლის გარკვევა გვსურს. Ჩვენ ახლა ოთხი ქვეყნის მაგალითით მოგითხრობთ, როგორ მუშაობენ აქ პროფესიონალი ჟურნალისტები, რა მეთოდებს იყენებენ ისინი სიმართლის დასადგენად. Ცენტრალური აზია, თურქმენეთი, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დახურული სახელმწიფო. How is amazing the place Abaza, Caspian waves and birds sing it down. Life is so wonderful in motherland. Мас მეორე ჩრდილოეთ კორეას უწოდებენ. ქვეყანას დიქტატორი გურბანგული ბერდი მუჰამედოვი მართავს. აქ რა თქმა უნდა არაა თავისუფალი მედია საშუალებები. საინფორმაციო სივრცეს მთლიანად ხელისუფლება აკონტროლებს. განსხვავებული აზრის მოქალაქეებს ციხეში სვამენ. ჟურნალისტები განსაკუთრებული დევნის ობიექტები არიან. ფარუხ იუსუფოვი, რადიო თავისუფლების თურქმენეთის ბიუროს ხელმძღვანელი. ბიურო პრაღაშია განთავსებული, რადგან თურქმენეთში მუშაობის უფლება მათ არ აქვთ. Фарук, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ჟურნალისტის პროფესია თურქმენეთში უსაფრთხო არაა. Რა მეთოდებს იყენებთ იმისთვის, რომ იქ თქვენი ჟურნალისტები დაიცვათ? ან საერთოდ ვინიცავს მათ? Თუ ისინი საფრთხის წინაშე აღმოჩნდებიან, მათი დაცვა ძალიან რთულია. Რა თქმა უნდა, ჩვენ მივმართავთ უცხოურ ორგანიზაციებს და საელჩოებს. Ამის მაგალითად მე გიამბობთ ერთი შემთხვევის შესახებ. სამი წლის წინ ყავდა კორესპონდენტი, რომელიც საიდუმლოდ ფსევდონიმით მუშაობდა ჩვენთან სულ რამდენიმე თვის განმავლობაში. რაღაც შემთხვევითი გაუფრთხილებლობით გაიგეს, რომ ის ჩვენი ჟურნალისტი იყო და დედასთან ერთად დააპატიმრეს. Часус цихеში. Мат цауқенес бралдеба. Сагэчи тамбакос шенахва. Туркменечи сагэчи тамбако агрзалулия. Сами твис ганмавлобаши қавдат сапатимроши. Ацамебтнен. Америки шертебули штатების საელჩოს მეშვეობით ჩვენ მოвахერხეთ რომ მათ მიუსაჯეს სამი წელი ოღონდ პირობითად. Тумца дедам ვერ გაუძლო ამ ხელა стресс და გარდაიცვალა. И до сих пор наш этот корреспондент корреспондентთან ჩვენ შევწუხდეთ თანამშრომლობა, რადგან ეს უქმნიდა საფრთხეს მის სიცოცხლეს. Он находится ის ახლაც თურქმენეთში ცხოვრობს, მუდმივი თვალთვალის ქვეშ. Ამის შემდეგ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენი კორესპონდენტები არ იმუშავებენ საკუთარი სახელებით და გვარებით და თავისი საკუთარი ხმებით. Ჩვენ ვიღებთ ინფორმაციებს საიდუმლო არხების მეშვეობით. Რის შემდეგ ამ ინფორმაციას ჩვენ ვამუშავებთ. ფარუხს ორი ამოცანა აქვს შესასრულებელი. მიიღოს და გაავრცელოს ობიექტური ინფორმაცია და პარალელურად რისკის ქვეშ არ დააყენოს საკუთარი ჟურნალისტები. Мы втхове ჩვენს კორესპონდენტებს, რომლებიც იატაკქვეშეთში მუშაობენ, შექმნან 60-კაციანი ქსელი, რომლებიც შეძლებენ ინფორმაციის დადასტურებას. Магалитат. Ту ვიღებ ინფორმაციას ერთი კორესპონდენტისგან, მე მიმართავ მეორეს. Შეუძლია თუ არა ინფორმაციის გადამოწმება თავის კოლეგებთან. Ან გაიგოს სხვა დეტალები. Ანუ თქვენ ამოწმებთ ინფორმაციის სინამდვილეს. დიახ, აუცილებელია გადამოწმება, რადგან ინფორმაციის მიღება ოფიციალური წყაროებიდან რთულია, პრაქტიკულად შეუძლებელი. Არის შემთხვევები, როდესაც ინფორმაცია, რომელსაც გადმოსცემს ერთი ჟურნალისტი, არის დამყარებული გაგონილ ამბავზე. Да ჩვენ არ შეგვიძლია ამის გადამოწმება აქ. ჟურნალისტიკის პირველი წესი კი ასეთია, უნდა გადაამოწმო. Ინფორმაციას მე ვუგზავნი სხვა კორესპონდენტს და ვიწყებთ ინფორმაციის სანდოობის გარკვევას საკუთარი ქსელების ან სხვა მეთოდების მეშვეობით. Მაგრამ ამ სქემას აქვს ცუდი, უარყოფითი მომენტიც.
ჩვენს ხელთ არსებული ახალი ამბის სანდოობის გარკვევა დიდროს მოითხოვს. ხანდახან ამ პროცედურისათვის საჭიროა 2-3 დღე. Მაგალითად, ჩვენ გვქონდა ინფორმაცია, რომ ერთ-ერთ მედდას, ანესთეზიოლოგს, აქვს კორონავირუსი. Который я получил на прошлой неделе. Редакციაში მივიღეთ ეს ინფორმაცია გასულ კვირას, მაგრამ გავუშვით მარტო გუში. რადგან ჩვენ ვამოწმებდით მიღებულ ინფორმაციას იმ სქემის მეშვეობით, რომელზეც უკვე მოგიყევით. 2020 წლის აპრილსა და მაისში რადიო თავისუფლებამ გამოაქვეყნა სტატიების ციკლი, რომელიც თურქმენეთის ერთ-ერთ რეგიონში ძლიერი ქარიშხლის შესახებ იტყობინებოდა. სტატიებში ეწერა, რომ სტიქიურ უბედურებას ადამიანთა მსხვერპლი მოყვა. ხელისუფლება ამ ფაქტის შესახებ კი საერთოდ დუმდა. თურქმენეთში ახლაც არ იმჩნევენ, რომ რაღაცა მოხდა, რომ ვიღაცა დაიღუპა. Амбобен, რომ არც ნგრევა ყოფილა. ოფიციალურ ქრონიკაში არაფერია. Როგორ ვიღებდით ინფორმაციას? Პირველ დღეებში იყო ძალიან რთული. Კავშირი საერთოდ გაწყდა. Რეგიონებს შორის გადაადგილებაც შეფერხებული იყო. Коронавирусის და სტიქიის გამო. ჩვენი კორესპონდენტები მიდიოდნენ სხვა ოლქის საზღვარზე, სადაც რაღაც კავშირი იყო. Матган вигебдит нацил-нацил, радган кавшири хом цуди иго. Да чвен амизган рагацнайрат вкмнидит саерто сурац. Ту рахтебода либабис олкши. Агрето чвен китхолобдит информациас 2 дамоукидебели вебсайтидан. Вахтендит шеджеребас да амис мешвеобит вцдилобдит информациис гадамоцмебас, ромелсац гвацдиднен чвени корреспондентеби. Либабис ოლქი ესაზღვრება უზბეკეთს და ჟურნალისტები იყენებდნენ უზბეკეთის სატელეფონო სიმბარათებს. Там в Узбекистане мобильная Радган უზბეკური მობილური კავშირი უკეთესია. Сигнал сильнее. И вот наши корреспонденты есть მიდიოდნენ და გვაწვდიდნენ ინფორმაციას. Им удавалось нам отправлять информацию. Гарда ჟურნალისტთა კონფიდენციალობისა მნიშვნელოვანია, როგორ მივიღოთ ინფორმაცია ან გავავრცელოთ. Туркменეთში ეს ადვილი არ არის. Туркменეთში ყველა სერვისი, Gmail-ი, Proton Mail-ი, WhatsApp-ი, Telegram-ი, ყველა ბლოკირებულია. ასევე ყველა სოციალური ქსელი, ისეთები როგორიცაა Facebook-ი, Twitter-ი, Odnoklassniki, ბლოკირებულია. Имитомац VPN სერვერი არის ძალიან პოპულარული Туркменეთში. Туркменეთში ახლა ეკონომიკური პრობლემებია. Იქ ჯერ კიდევ არის ისეთი მოვლენა, როგორიცაა სახელმწიფო მაღაზიები, სადაც ყველაფერი იყიდება შედარებით იაფად. Და ხალხი დგება პურის რიგებში ამ მაღაზიებთან, რადგან კერძო მაღაზიაში უფრო ძვირია. Ერთი ასეთი პურის რიგი გადავიღეთ. დაახლოებით 600 კაციანი. დიახ. ჩვენ წავშალეთ ადამიანთა სახეები, მანქანების ნომრები და მივეცით მასალა ეთერში. Მაგრამ სპეცსამსახურებმა გამოთვალეს მაინც რომელი რიგი იყო. Имаве ღამით მივიდნენ ამ რაიონში. აიყვანეს ყველა მამაკაცი. 300-მდე კაცი იმისთვის, რომ გაერკვიათ ვინ გამოაგზავნა ეს ვიდეო? Им самасში იყო ჩვენი კორესპონდენტიც, რომელიც მუშაობს ფარულად. Კიდევ კარგი მისი ვინაობა ვერ დაადგინეს. Მაგრამ ისინი ვიშიც შეეპარათ ეჭვი, ყავდათ 10 დღე დაკავებულები. Რა რჩევებს მისცემთ დამწყებ ჟურნალისტებს? Да, რა არის რადიო თავისუფლების მთავარი წესები? Თუ კი ასეთი არსებობს. Ჩვენი მისია, რადიო თავისუფლების მისია, სიტყვის თავისუფლების, დემოკრატიული ღირებულებების მხარდაჭერა იმ ქვეყნებში, სადაც ამ კუთხით პრობლემებია. И всегда давать объективную. Ყოველთვის უნდა გასცე ობიექტური ინფორმაცია. Თუნდაც ის არ იყოს პოზიტიური და ყოველთვის უნდა გადაამოწმო ინფორმაცია, რომელსაც ღებულობთ. Туркменეთის რადიო თავისუფლების ძირითადი ამოცანაა წინააღმდეგობა გავუწიოთ
იმ ოფიციალურ ფეიკ ნიუს, რომელიც არსებობს თურქმენეთში. Რადგან ამ ქვეყანაში ერთი სიტყვაც კი არაა მართალი, რომელიც მოდის ოფიციალური მედიის არხებით. Საქართველო. Კავკასიის რეგიონიდან არჩევანი საქართველოზე შევაჩერეთ. Საგამოძიებო ჟურნალისტიკაში ყველაზე სანდო და გამოცდილი სტუდია მონიტორის ნამუშევარზე. Студиის ხელმძღვანელმა ნინო ზურიაშვილმა და ჟურნალისტმა ნატალია ვახტანგაშვილმა 2018-2019 წლებში მულტიმედიური ნამუშევრები გამოაქვეყნეს საქართველოში, უკრაინასა და მოლდოვაში რუსული პროპაგანდის დაფინანსების წყაროებისა და ანტიდასავლური პროპაგანდის შესახებ. Რუსეთს საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და ცდილობს ამ ქვეყნებზე გავლენა შეინარჩუნოს. Მუშაობის მეთოდოლოგიას რაც შეეხება, ეხა მეთოდების ძალიან დიდი ის არსებობს გამოძიების ჟურნალისტიკაში, ამას უფრო კვლევითი რეპორტაჟის სახე ჰქონდა. მეთოდები იყო კვლევების მოძიება, არქივი დიდი დოზით, იმიტომ რომ შენ როდესაც ვიღაცაზე ამბობ, რომ რელიგიური ლიდერი პრორუსულ განცხადებას აკეთებს, შენ ეს განცხადება უნდა მოიტანო და აჩვენო, იმიტომ რომ თავისი თვალით და თავის ყურით უნდა ნახოს მაყურებელმა. ეს არ არის? ეს არქივის შესწავლა მარტო საქართველოში კი არა, მოლდოვაში, ასევე უკრაინაში, ან დავშვათ იგივე მედია, რომელიც მუშაობს საქართველოს თუ იმავე ქვეყნების წინააღმდეგაც, ამ მედიის ფეიკ ნიუსები, რომლის მეშვეობითაც აშინებენ, თრგუნავენ ხალხს და აღვივებენ ზიზღს ევროპული ღირებულებების და ევროპული ინტეგრაციისკენ. ასევე, როდესაც არასამთავრობოებზე საუბრობ, უნდა დაასახელო ეს არასამთავრობოები და მათი საქმე. ანუ კვლევა ხო არ ვიყავით, ჩვენ ვიყავით, ჩვენ ვაკეთებდით ვიზუალურად. კარგად გვინდოდა, რომ ეს გვეჩვენებინა და ეს ყველაფერი, რაზეც წერდა კვლევა, გვინდოდა, რომ ეს ყველაფერი ეკრანზე მოგვეტანა მაყურებლისთვის, რომ თავისი თვალით ენახა ეს პარალელები. პარალელი ძალიან კარგად მუშაობს. მასალაზე მუშაობის პერიოდში ჟურნალისტებისათვის მნიშვნელოვანი იყო კავშირები დაემყარებინათ სანდო და კვალიფიციურ რესპონდენტებთან. მიეღოთ მათგან ამომწურავი და ობიექტური ინფორმაცია, თუმცა სამ ქვეყანაში ამის განხორციელება ადვილი არ იყო. Ჩვენ როდესაც ვთქვათ, ვცადეთ, რომ ეს უბრალოდ მიმოწერით, ოფიციალური მიმოწერით გავსულიყავით კონტაქტზე, არც კი უნახავთ, ხდება ხოლმე, რომ შეიძლება ან სპამში გაუშვას მეილი, ან უბრალოდ როდესაც ფეისბუქით ეკონტაქტები ადამიანს, რომელსაც არ ყავხარ მეგობრებში, საერთოდ არ უჩვენებს შენს მინაწერს. ამიტომ ერთხელ არ გიპასუხე, ორჯერ არ გიყოლე, ძალიან ბევრჯერ მიწერე მეილითაც და ასე ვთქვათ სოციალურ ქსელითაც, ნუ მე რომ არიყო პასუხი, ავდექი და პირდაპირ დავრეკეთ. Რამდენჯერმე გადაგვამის ამართეს დაგველოდეთ, მე გადმორეკე და შემ ცხადია, ანუ სიმორცხე ამ საქმეში არ გამოდგება, იქიდან გამომდინარე, რომ ნუ ვერ გახვალ უბრალოდ წყარომ და ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, ხა თუ კი ადამიანი რაღაცა გარკვეული მიზეზით პრინციპულად არ გაძლევს ინტერვიუს, შენ შეუვარდე და რაღაცა აუხერხულ მდგომარეობაში შეაყენო, თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გააკეთო, თუნდაც ის, რომ უარზე მდგომი ადამიანი გადმოარწმუნო, ანუ აუხსნა შინაარსი და მნიშვნელობა მისი აზრის შენს ფილმში თუ შენს მასალაში და მერ იმას რა გავლენა ექნება მის ნათქვამ საზოგადოებაზე. შესაბამისად კი ყველა ხერხი გამართლებული არის, რა თქმა უნდა, პატიოსანი ხერხი, ასე ვთქვათ. Гвиндода цқарვები, რომლებიც ორიენტირებულები იყვნენ დეзинფორმაციაზე და ყალბი ამბების მხილებაზე, ასე ვთქვათ. აქაური ორგანიზაციები გამოვიყენეთ, რომლებიც ღიად მუშაობენ და ყოველდღიურ რეჟიმში მათი საქმიანობის სფერო არის ეს, მათი მასალები პირადად ისინიც, რა თქმა უნდა, цқарვებად გამოვიყენეთ და შემდეგ ისინი ძალიან დაგვეხმარნენ სხვა цқарვებზე გასვლა და მაგალითად ერთ-ერთ პუბლიკაციაში ამოვიკითხე, რომ აი უცხოეთში როდესაც გვინდოდა გასვლა აი კონკრეტულ უკრაინაზე ამოვიღეთ ერთი დოკუმენტი და მივხვდი, რომ ეს იყო ძალიან სანდო წყარო, რომელსაც შეგვეძლო მე ჩვენ ეს ადამიანი პირადად ჩაგვეწერა, გავსულიყავით. მე ამ ადამიანიდან გავედით სხვა ადამიანზე, ანუ თვითონ დაგვეხმარნენ ძალიან კიდევ ეს წყაროები, რომ უფრო გაგვეშალა, ვთქვათ, ეს წყაროების სფერო, არეალი უფრო სწორად. ჟურნალისტებმა აღმოაჩინეს, რომ რუსული პროპაგანდა ერთნაირი მეთოდოლოგიით მუშაობდა საქართველოში, უკრაინასა და მოლდოვაში. მაგრამ თავარი გამოწვევა, რის წინაშეც გამოძიების ჯგუფი აღმოჩნდა, ეს რუსული დაფინანსების წყაროების გახსნა იყო.
ერთ-ერთი ყველაზე რთული კომპონენტი იყო ეს, რომ აი წყაროებზე გასვლა დაფინანსების არის ძალიან რთული, იმიტომ რომ აი შეიძლება ოფშორებიდან გადმოირიცხოს ფული, შეიძლება ისეთ ადამიანმა გადარიცხოს, რომელიც თქვათ აი სრულიად საქმესთან არამყოფი ადამიანი გამოვიდეს გამტარი, ასე ვთქვათ. ხო, ამიტომ დაფინანსების ზუსტი წყაროს მოძიება, აი ვინ ჩარიცხა ფული და ვინ გადაიხადა ამაში, ძალიან რთული არის. თუმცა კონკრეტული ზოგადი სქემა, რომელიც აი რომლითაც ეს რუსული პროპაგანდა მუშაობდა, ეს გავაკეთეთ აი ასევე აი ამ რაღაც წყაროების გამოყენებით და დახმარებით მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციის. თუმცა ეს სამწუხაროდ ეს დოკუმენტურად ვერ დავადასტურეთ. Ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ინფორმაცია, რომელსაც სანდოს ჩათვლიან თუ არა სანდოს ჩათვლიან, აუცილებლად გადაამოწმონ. ანუ აპრიორი არაფერს არ ემტონ, რომ აი ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება ყველაფერს ყველა შეეშალოს, აი მე ისე ვიტყვი, რომ მაგალითად მიმუშავია ფაქტ-ჩეკში, რომელსაც ჩვენ შეგვშლია რაღაცა. Ара мизан мимართულად, მაგრამ მე გაგვისწორებია მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ფაქტებზე დაყრდნობით ვაკეთებით, ხო, რაღაც. ამიტომ ნებისმიერ ადამიანს და ნებისმიერ ორგანიზაციას მედია შეიძლება შეეშალოს და მე ძალიან დიდი ესეთ სოლიდური გამოცემებს ბოდიშებს იხდიან ამ ყველაფრისთვის. ამიტომ აპრიორი მართალი შეიძლება არ იყოს ეს ინფორმაცია, რასაც იღებ. ამიტომ პირველი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გადამოწმდეს ყველაფერი. უკრაინა. Виктория Романюки, портал Stop Fake из Украины, გამოცემის редакторის მოადგილეა. Гардаიცოლა ექიმი Иван Синсияки, რომელიც коронавирусით დაავადებულ პაციენტებს 24 საათის განმავლობაში მკურნალობდა. ეს ინფორმაცია უკრაინულ სოციალურ ქსელებში коронавирусის გავრცელებიდან ძალიან მალე გამოჩნდა. მოქალაქეები უსამძიმრებდნენ გარდაცვლილი სამედიცინო მუშაკის ოჯახს. ინფორმაციაში წაიკითხავდით, რომ ექიმს 5 მცირეწლოვანი შვილი დარჩა. Очень много было в различных там информации скрэш иго бევრი коментарии да ну скажем негативный шинарцис გამოხმაურება ну оказалось შინდულეში კი დადგინდა რომ ეს ექიმი საერთოდ არ არსებობს და ეს ფოტო ეკუთვნის მსახიობ ჯონ სინს რომელიც თამაშობს კინოში ზრდასრულთათვის და შესაბამისად მსგავსი ამბავი არ მომხდარა. არის ორი ასპექტი, თუ რატომ ჯერა ხალხს ასეთი ინფორმაციების. ამავე დროს საინტერესოა მიზეზი და მოტივი. რატომ ვრცელდება მსგავსი ამბები? მნიშვნელოვანია ტექსტის ემოციური შინაარსი, ასევე სურათი. ჩვენი აუდიტორია эмоციურად დაძაბულია და ჯერა ამ ინფორმაციის. აქ ემოცია მუშაობს ყველაზე კარგად. და მე კიდევ კონტექსტი. ახლა ჩვენ შიშის ქვეშ ვარ და ამიტომ გჯერა ამ ინფორმაციის. როგორ დავადგინოთ, რომ ეს ფეიკია? დაგვეხმარა Google-ის ღია ძებნის სისტემა. და ეგრევე დავადგინეთ, რომ ფოტო, რომელიც გამოყენებულია ამ ინფორმაციაში, ეკუთვნის პორნო ვარსკვლავს. მას აქვს თავისი რესურსი, საკუთარი საიტი, ის ცოცხალია და ჯანმრთელადაა. ძირითადი მეთოდია დაგუგლვა და ნახვა, ვინ ვინაა სინამდვილეში. და რა თქმა უნდა, დამატებით მიმართვა ადგილობრივ სამედიცინო დაწესებულებებში. კონდეთ თუ არა ასეთი შემთხვევა. საიდანაც დასტური არ მიგვიღია. Რა რჩევა შეგძლიათ მისცეთ დამწყებ ჟურნალისტებს? მე ვმუშაობ ლექტორად უნივერსიტეტში და ჩემთვის გავაკეთე ასეთი დასკვნა, რომ ტექნოლოგიების შესწავლა ძალიან ადვილია. როგორ გაარჩიო სიყალბე სიმართლისაგან? როგორ გადაამოწმო ინფორმაცია? რაღაც გამოცდილების მიღების შემდეგ ყველა შეუძლია ამის შესწავლა. აქ მთავარი სხვა რამეა. უმნიშვნელოვანესია გააღრმავო შენში ეთიკა, შინაგანი წესი, რა შეიძლება რომ გააკეთო და როდი შეიძლება რომ გააკეთო და იგრძნო შინაგანი პასუხისმგებლობა. ბევრი მედიის წარმომადგენელი იყენებს ემოციას, რომ მიიღოს ბევრი მოწონება, გაზიარება, ნახვა. მაგრამ უნდა დაუსვა კითხვა საკუთარ თავს.
ეს ყოველია და რა კეთილსინდისიერის შრომა. ყოველი ინფორმაცია ღირს კი იმათ, რაც გინდა რომ მიიღო. უნდა გააღრმაო შენში პასუხისმგებლობა, რადგან ყოველი სიტყვა, რომელსაც აუდიტორიას აწვდით, შეიძლება ძალიან მტკივნეულად და ცუდად დაგვებრუნდეს. Момовал журналистепс ветқи ром журналистикис факультетзе ставла эс арам холот техникури сагнеби шеставла ан цэрис хелонебис дауфлеба эс пирол рикши арешени сакмянобис мишнелобис шегрднеба пасухизмгеблобис гаазреба им сазогадоебис цинаше висац гадасцемт ама ту им ინფორმაციას და ეს იქნება შემდეგ დაფასებული აუდიტორიის და საზოგადოების მიერ. მოლდოვა. მოლდოვაში 2018 წლის ადგილობრივი არჩევნების წინ ახლა დარეგისტრირებულმა ვებგვერდმა Stiripes Pusco გამოაქვეყნა ტელეკომპანია Al-Jazeera-ს ვიდეო რეპორტაჟი. ვიდეო რეპორტაჟს მოლდოველი მაყურებლისათვის ახლდა რუმინული სუბტიტრი, რომლის მიხედვითაც კიშინიოვის მერობის კანდიდატი ანდრეი ნესტასე შეუთანხმდა არაბეთის შეიხს, რომ კიშინიოვში სპეციალურ არაბულ დასახლებას შექმნიდა. მოლდოვაში რუმინული ენა გამოიყენება. მასალა პორტალის გამომძიებელმა ჟურნალისტმა ლილია ზახარიამ შეისწავლა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გამარჯობა. Затхарт? Дех, дех. Ра методები გამოიყენეს ჟურნალისტებმა, როცა ეს ფეიქი შექმნეს. მათ არასტორი თარგმანი გააკეთეს, როგორც მე მივხვდი. Дех, дех. Რომ გაგვეკო კონკრეტულად რა იყო ამ რეპორტაჟში, მე ვიპოვე ადამიანი, რომელიც ფლობს არაბულს. Ის ექიმი სტომატოლოგია, თუმცა ენა იცის. ვთხოვე მას გადაეთარგმნა რეპორტაჟი და ეთქვა, მართალია თუ არა, რომ ამ ვიდეოში ნახსენებია Молдова და Андрей Нестасе. Ам პიროვნებამ გვითხრა, რომ მასალაში სიტყვაც არა ნესტესეზე და მოლდოვაზე. ჩემი ეჭვები მყარდებოდა. Შემდეგ კოლეგების მეშვეობით მე შევძელი დაკავშირება Al-Jazeera-ს თანამშრომელთან. დავადგინეთ, რომ პირველ ვიდეოში არაფერი იყო ნათქვამი მოლდოვაზე და ნესტესეზე. ეს იყო რეპორტაჟი კონფლიქტზე გაერთიანებული არაბული ემირატებისა და იემენის შორის და მიმდინარე მოვლენებს კომენტარს არაბი პოლიტოლოგი უკეთებდა. მეორე რეპორტაჟი კი ლაპარაკი იყო სამხრეთ ევროპაზე და იყო ნახსენები მოლდოვაც, მაგრამ ძალიან მცირე ოდენობით და აბსოლუტურად არაფერი თქმულა ანდრე ნასტასეზე. როგორც გითხარით, ეს იყო რეპორტაჟი ფეიკი, უილი. ამ ფალსიფიცირებული ვიდეოს შემქმნელებმა ჩართეს მასში რამოდენიმე ფრაზა, სადაც თითქოს ნასტასე პირდებოდა არაბებს, რომ ქალაქს იჯარით მისცემდა 50 წლით. შეძლეთ თუ არა დადგენა თუ ვის ეკუთვნის საიტი, სადაც ეს ინფორმაცია იყო განთავსებული. Дех, ეს იყო საიტი, სადაც იყო განთავსებული ფეიკ ნიუსები. ჩვენ დავიწყეთ გარკვევა, თუ ვის ეკუთვნის ეს ვებგვერდი და ვინ დგას ამის უკან. დავადგინეთ, რომ იგი იყო დარეგისტრირებული 2018 წლის თებერვალში. რამდენიმე თვით ადრე ვიდეოს განთავსებამდე იყო დარეგისტრირებული ქალაქ ბივერტონში, ორეგონის შტატში. Пири, რომელმაც დაარეგისტრირა დომენი, არ არსებობდა. Facebook-ის საიტზე მითითებული იყო ყალბი ნომერი, რომელიც არ იყო მოლდოვას სატელეფონო ბაზაში. აღნიშნულ საიტზე და მის Facebook გვერდზე იყო გამოქვეყნებული უამრავი fake news-ი და აგრეთვე რეალური ინფორმაციები.
Шем кнелеби ахтеднен алби да реалури ньюсеби шерцмас. Амитм китхвели, шецдомаши шегавт, ром тхуил мартали вергарчион. Порталис администраторები განთავსებულ ინფორმაციას ისეთ სახეს აძლევდნენ, რომელიც ნდობას მოიპოვებდა. Რა რჩევას მისცემთ მომავალ ჟურნალისტებს, როგორ უნდა იმუშაონ? Мы минда мивцер чева журналистепс, мы ухедават имиса, разгаакетебен. Икнеба эс журналист ури гамуцзиеба, тут уйли да дезинформациис гадамуцмеба. Унда икнен ძალიან ფრთხილად წყაროების გამოყენების დროს და აუცილებლად გადაამოწმონ ყველა საეჭვო ინფორმაცია. Небесмир журналист, а северогорц небесмир интернет из мухмаребелс, а в 60 лет лоба гада амоцмос информация онлайн режимши. Шеудзлия мойдзиос аргументеби дам ткицебулебеби. Пирол рикши, унда ше исцавлон пирол цваро, портали, платформа, ромелиц авцелепс ам информациас. Ах самисен доба туара. Меорер чева. Гадамут мне фотосуратеби. Гамусахулеба. Эс меоре дамахасиатебелия, фальсифицировали репортажис. Ами шемдек унда гааркуйот вина автори. Хшират масалепс хелс ацерен арарсебули пировнебеби. Ан саертот арацерен хелс публикациебс. Ყველა ჟურნალისტი, ვინც იმსახურებს პატივის ცემას, აუცილებლად უნდა აწერდეს ხელს მასალას. Და კიდევ, ვურჩევდი, დაადგინონ გეოლოკაცია, ქვეყანა, ქალაქი, სადაც დარეგისტრირებულია პორტალი, საიტი ან სამედიცინო დაწესებულება, რომელიც ავრცელებს ინფორმაციას. Ყველაფერი ეს უნდა შეკრიბო, თუ რამეში გეპარება ეჭვი და დაიწყო დოკუმენტალური ძებნა. Агратви шегидзлият мимартот дахмаребистуис тквенс колегебс ан экспертебс сва ქვეყნებიდან. Да ту чуем хедавт, ром зогиерти месиджи Молдовадан, хшират арис гавцелебули сакартвелоши, сомхетши ан украинаши, машин чуен миумартавт экспертебс сва ქვეყნებიდან, ром гаваркуйот рамденат сандуа эс информация. Ту чуэни масала арис дасабутэбули сатанаду документэбит да шесрулэбулия цэсэбис дацвит, арис гамогэнэбули сатанаду дгамусахулэбац, амшэм тхэваши чуэни масала икнэба харвэзэбис карэше, ромэлиц миадзодэпс мкитхолс цонян информациас.